დაჯარიმების მორიგი ტალღა თბილისის საქალაქო სასამართლო ბანკ ქართუს თანამშრომლები ქართულ ოცნებაში გადარიცხული თანხის ხუთმაგი ოდენობით დააჯარიმა. დაჯარიმების თანხა 7500-დან 160000 ლარამდე მერყეობს. ამის შესახებ ბანკ ქართუს გენერალური დირექტორის მოადგილის ნატო ხაინდრავას ადვოკატმა ირმა ჭკადუამ განაცხადა. ისეთ მე დაჯარიმება ყოველად უკანონოა და ისინი თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებას სააპელაციოში 48 საათის განმავლობაში გაასაჩივრებენ. აბსოლუტურად უსაფუძვლოდ და უსამართლოდ გამათავისუფლეს სამსახურიდან და ამ განთავისუფლებისთვის ბატონმა უგულავამ და ზარკუამ მომცა 20000 ლარის კომპენსაცია. აი აქედან ჩავთვალე რომ 3000 მანამდე მქონდა ნამუშევარი და მეკუთვნოდა, დანარჩენი არ მეკუთვნოდა მე უგულავასა და ზარკუასაგან. ანუ მიღებული 20000-დან, რომელიც დადასტურებულია და მთელმა საქართველომ იცის საელჩოებმაც კი 17000 რო გადავრიცხე, ვერ დავასაბუთე წყარო? მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ წარმოადგენთ ბრძანებულებები, რომელიც დროებითი მართველის ბატონი ზარქუას ხელმოწერით არის შესრულებული, სასამართლომ არ გაითვალისწინა, ისინი დაჯარიმებული იქნენ ხუთმაგი ოდენობით, ჩვენ ველოდებით სასამართლო გადაწყვეტილების ჩაბარებას და გავასაჩივრებთ თბილისის სააპელაციო სასამართლოში.